საერთაშორისო ლიდერთა ფორუმი გაიმართა თბილისში ღონისძიება სტენფორდის უნივერსიტეტის დემოკრატიის განვითარებისა და კანონის უზენაესობის და საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრების ეგიდით მოეწყო. ფორუმის ფარგლებში ერთმანეთს შეხვდნენ და გამოცდილება გაუზიარეს საერთაშორისო ექსპერტებმა და ქართველმა და უცხოელმა ოფიციალურმა პირებმა. ღონისძიებაზე პრეზიდენტი, პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარეც იყვნენ მიწვეულნი. A challenge of is we are a country ჩვენ ვართ ქვეყანა რომელიც ცდილობს აშენოს თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო იმ ქვეყნის მსგავსად სადაც ახლა ომი მიმდინარეობს ჩვენც დავისაჯეთ თავისუფალი არჩევანის გამო რეალურად არსებობს გამოწვევა ახალი დემოკრატიული სახელმწიფოს მიმართ რაც გულისხმობს დემოკრატიული მართლობის ჩამოყალიბებას დემოკრატიული ერის შექმნას რომელსაც აქვს დასავლური ფასეულობები და დასავლური ორიენტაცია ეს დაკავშირებულია ბევრ პრობლემასთან არა მხოლოდ იმ პრობლემასთან როგორც ცან ნოუ-ჰაუს ნაკლებობა არამედ გეოპოლიტიკურ გარემოსთან რაც არის რეგიონში We are committed to building a truly ის რომ ჩვენი მთავრობა მოვიდა ქვეყნის სათავეში 2012 წლის მშვიდობიანი თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების შედეგად არ არის საკმარისი ჩვენი ვალდებულება უზრუნველყოთ ნებისმიერი შემდგომი არჩევნების თავისუფლება და სამართლიანობა საბედნიეროდ ჩვენი დიდი ძალისხმევის შედეგად 2013 წლის საპრეზიდენტო და 2014 წლის ადგილობრივი არჩევნები მოწონებული იყო საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ როგორც თავისუფალი და სამართლიანი უკანასკნელმა არჩევნებმა გზა გაუხსნა უფრო მეტი ძალაუფლების დეცენტრალიზაციასა და მეტი პასუხისმგებლობის დაკისრებას ადგილობრივ ხელისუფლებაზე ეს ტენდენცია გააძლიერებს დემოკრატიას და ურთიერთობებს ხელისუფლებასა და ხალხს შორის The disagreement for us means ჩვენ ხელი მოვაწერეთ ასოცირების ხელშეკრულებას და ისო კითხვა რატომ გინდათ ქართველებს ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა როდესაც ევროკავშირის ბევრი პრობლემა აქვს ჩვენი პასუხი კი ასეთი იყო ეს უფრო მეტია ჩვენთვის ვიდრე შეთანხმება იმიტომ რომ ჩვენ ამ ნაბიჯით ჩვენს მიზანს ვუსვამთ ხაზს ჩვენ დემოკრატიული სამყაროს ნაწილი გვინდა გავხდეთ